პოლარიზაციაზე ბევრს საუბრობენ და ასე ვთქვათ პოლიტიკური კრიზისის გაღრმავებისკენ ერთ-ერთი გზა სწორედ უფრო მეტად პოლარიზებული რეალობა ისახება. პირველ რიგში საინტერესოა ვის ინტერესებშია მსგავსი დაძაბულობა და ორპოლუსიანობა და რეალურად არის თუ არა პოლარიზაცია ასე ვთქვათ დაძლევადი პრობლემა. იცით რა არის პოლარიზაცია, რა თქმა უნდა, ეს არის ტაქტიკა საქართველოს როგორც მთავრობის, ასევე მისი ოპონენტების და ის პოლიტიკური პროცესი, რომელიც დაიწყო სწორედ პოლარიზაციის ფორმით, ვითარდება და შესაბამისად უკვე აი ამ რაღაცნაირად თითქოს ისეთ რელსებზე შემოდგა მთელი პროცესი, რომ სხვა გამოსავალი უკვე რეალურად აღარ ჩანს. ანუ ეს პოლარიზაცია ვის შეიძლება აწყობდეს, ნუ ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან ის იქნება რადიკალური ზომის მიღება და მაქსიმალურად მცდელობა იმისა, რომ ვთქვათ, ოპოზიციის აქტივობა ჩაახშოს და მეორე მხრივ ოპოზიციისთვისაც აი რადიკალური გამიჯვნა ხელისუფლებისგან, ანუ აწყობდეს. ეხა იცით რა არის, აი ძალიან ხშირია, რომ ჩვენ რაციონალურად უყურებთ, რომ ვიღაცას აწყობს, ვიღაცას რაღაცა გამოთვლილი აქვს, ვიღაცამ ზუსტად იცის რა უნდა. მე ვიტყოდი, რომ ეს აი საქართველოს მაგალითზე და არა მხოლოდ საქართველოს, მაგრამ აი კონკრეტულად საქართველოს მაგალითზე ესეთი მოდელი არ მუშაობს. არ მუშაობს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ადგილი აქ უკავია სპონტანურობას, რეაქციებს, აი რაღაცა ემოციურ სულებს და ასე შემდეგ. და ამისი გამოვლინება მგონია ეს დღევანდელი ჩვენი ძალიან დაძაბული და პოლარიზებული საქართველო. ბატონო გიორგი, თქვენ თქვით სწორედ ერთ-ერთი საკითხი, რომ ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტილებებიც ქაოტურია, თუმცა მიდგომა რაც შეეხება განსხვავებული აზრის დევნას, ეს შეიძლება იყოს კრიტიკული მედიის მხრიდან, კონკრეტული შეკითხვები, ეს შეიძლება ასევე ოპონენტების მხრიდან, ოპონენტებზე თვითონ ხომ მტრის ხატის შექმნა საზოგადოების თვალი, თქვა ამგვარი მიდგომები არახალია ხო ჩვენი პოლიტიკური მდგომარეობისთვის? კონკრეტულად აი ამ შემთხვევაში დღევანდელ ვითარებაში ეს რა კონკრეტულ მიზნებს ემსახურება და თუნდაც პირველ რიგში უნდა გამომდინარე, ემსახურება იმას თუ არა, რომ ადამიანში, მოქალაქეში, ამომრჩეველში ფაქტობრივად ბუნდოვნება, უიმედობა და ამასთან დაკავშირებული ბევრი სხვა გზნობა გააღვივოს? იცით რა, მე ზოგადად თუ დავაკვირდებით, ჯერთი ვიტყოდი, რომ 30 წელია ჩვენ პოლარიზაციაში ვიმყოფებით და ყველა ხელისუფლება, პოლიტიკური ძალა ფაქტობრივად სხვა, არც რიტორიკა ქონია და არც ლექსიკა სხვა, გარდა იმისა, რომ ნებისმიერი განსხვავებული აზრი ცხადდებოდა მთრობად, ღალატად და გასანადგურებლად და ასე შემდეგ. ესე იყო 80-იანი წლების ბოლოდან მოყოლებული და აი ამ ტრადიციიდან ვერ ამოვედით. სხვა შორის, აი ჩემი წინა სიუჟეტს რო დაუ შევეხო ერთი წუთით, აი ის პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა მართლა ყველაზე საამაყო პერიოდი მგონია საქართველოს ისტორიაში, ეს საამაყო სამი წელი, როდესაც ადამიანები პოლიტიკური მიზნებით, პოლიტიკური პროგრამებით სოციალ-დემოკრატების გულისხმობ მოვიდნენ ხელისუფლებაში, ყოველგვარი ძალადობის, გაყალბების და ისტერიის გარეშე ძალიან დიდი სამუშაო გაწიეს მათ და სწორედ მოქალაქეების, ქვეყნის მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებდნენ. ეს კულტურა ჩვენთან დაიკარგა. ჩვენთან არის პოლიტიკური ბრძოლა მოქალაქეები და მოქალაქეები და მოსახლეობა, ეს არის თამაშგარე მდგომარეობაში, იმიტომ რომ მე ვერ დავინახე რომელიმე მხრიდან მოქალაქეების ინტერესზე, საქართველოს მოსახლეობის ინტერესზე ყურადღების და აქცენტის გადატანა. იმიტომ ჩვენ ვიმყოფებით რაღაცა ნახევრად მითოლოგიზირებულ სამყაროში, იქ რაღაც გავრილოვი, რომლის არსებობა რუსეთში არავინ არ იცის, რუსეთის პოლიტიკურმა ექსპერტებმა არ იციან და საქართველოს ისტორიის ნაწილად ვაქციეთ, აი მართლა კომედია, არ არსებული ადამიანი რუსეთში საქართველოს ისტორიის რაღაცა შარამანდებით ნეგატიური, მაგრამ აი ამით მოცული რაღაცა ურჩხული სახე მიიღო, კომედია არის ეს. კომედიაც არ არის, ფარსია უკვე. ჩვენ ამ ფარსში ვიმყოფებით. მაშინ, როდესაც ქვეყანა არის გაუბედურებული, განადგურებული და გაჩანაგებული, საქართველოს ყავს ისტორიულად უნიათო მთავრობა, რომელმაც ისიც ვერ მოახერხა, რომ ვაქცინა შემოეტანა და ყოველდღე რაღაცა ზღაპრებს გვიყვებიან. ეს არის უნარობის, რა ვიცი, არაფრის მაქნისტობის დადასტურება და ამის პარალელურად ისინი ახორციელებენ პროექტებს, რომელიც არის ფუნდამენტურ საქართველოს და ქართველი ხალხის, საქართველოს მოსახლეობის ფუნდამენტური ინტერესებისადმი მტრული.
საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ერთ-ერთი ძალიან აქტიური პროცესია ნამოხვან ჰესის პროტესტი 126 დღეა რაც რიონის ხეობის მცველები ცდილობენ ადგილობრივი ეკოსამყაროს და საცხოვრებელი სივრცის გადარჩენას მათ აქვთ ძალიან მარტივი კითხვები თუმცა პასუხები არ ისმის პასუხები არ აქვთ და ძირითადი პასუხი მთავრობისგან არის საპოლიციო ნაბიჯები ასე ვთქვათ არა მხოლოდ მთავრობისგან მე ვიტყოდი რომ ერთი პოლიტიკური სერიოზული პოლიტიკური პარტია ოპოზიციური არ გამოჩნდა რომელიც ყურადღებას გაამახვილებდა მათ პრობლემებზე საერთოდ არ აინტერესებდა ვერც იქნებიან დაინტერესებული იმიტომ რომ განსხვავება იმ მაგსფეროში ნაციონალური მოძრაობის თუ მის ირგვლივ გაერთიანებული პოლიტიკური ძალების აი ასევე სრულიად ოლიგარქიული წყობის და მენტალიტეტის და აი ინვესტორი კერძო საკუთრება ჩვენ ცოტა ხნის წინ გავიგონეთ ეს ფრაზა რომ თურმე საზოგადო ინტერესი მთავრდება იქ სადაც კერძო ინტერესი იწყება ეცეთ რა არის აი რა ვიცი მორალი რო წამო ათი მცნება რო ამოვატრიალოთ და თქვათ რომ კაცს კალი პატივი არ შემშობლებს რა ვიცი მოიპარე იქურდე აი ეს იდეოლოგია მოდის აი ეს იდეოლოგია და ამ პუნქტში თავრობა და მისი საპარლამენტო ოპოზიცია ერთ ჭკუაზეა მათ არც ერთს და დაადასტურეს თავისი გავრილოვებით საბჭოთა კავშირში გვაბრუნებენ უშ აუშ რაღაცა ისტერიის მოწყობით რომელიც არავის მათ გარდა პირადად არ აინტერესებს და ყველასთვის გაუგებარია არანაირად ადეკვატური საქართველოს დღევანდელი მოთხოვნებისთვის არ არის და აი ამ კერძო რაღაცა ცირკში გვამყოფებენ და მთელ საქართველოს ამყოფებენ და რეალური პრობლემებზე არც ეს პასუხი არ აქვს. სურვილი და ნებაც კი არ აქვს არც ეს. დიახ, ბატონო გიორგი, ერთად საკუთარი ინტერესების იქით არაფერი არ აინტერესებს. რაც შეეხება იმ ჰესების მშენებლობას, ბულვარის, ბათუმის ბულვარის განადგურებას, ქაოტურ მშენებლობებს, კაზინოების ბიზნესს, მევახშეობას და ასე შემდეგ, იქ ორივე ძალიან ერთ ჭკუაზეა. ქვეყანა აქციის ბორდელების და კაზინოების ეკონომიკად. ჩვენ ვართ აი რეგიონის მთავარი ბორდელი. აი აქამდე მიგვიყვანა ერთის და მეორის აი მაგპუნქტში თახვედრილმა პოლიტიკა. ბატონო გიორგი, ამილოვები და როდიონოვები და ვიღაცეები, ივანე მრისხანეები, ეს მათი პრიმიტიული არაადეკვატური ფანტაზიების ნაყოფებია. დიახ, თუმცა მნიშვნელოვანი საკითხი ბატონო გიორგი ასევე არის როგორც თქვენ თქვით, პასუხი ხო როგორ პასუხობს ხელისუფლება თუნდაც აი ამ პროტესტს ხალხის წუხილს ხო და მათ შორის ოპოზიციაზეც გვაქვს საუბარი ჩვენ ნახეთ თქვა არაერთი აქტივისტების გამოსვლა იქნება ხალხის წუხილი მათ შორის ოპოზიცია სადაც რიგ შემთხვევაში მათი ძირითადი მესიჯ ბოქსები მათი თქვა სიტყვები ხო გზავნილები სხვა თუმცა პრობლემები სულ სხვაგან გვაქვს ხო აი როგორც თქვენ თქვით ასე ხო ნამახვანის პროცესი სადაც ადამიანები უკვე 126 დღეა არიან და უკვე ადგილიც კი შეიცვალეს, რადგან ფაქტობრივად ენკას ბაზა ჩაიდგა იქ ფაქტობრივად და უკვე ხალხი პოლიციის საშუალებით სხვაგან გადაიყვანეს, ხო? ასევე თქვენ რივიერაც ახსენეთ, რომელიც ასევე ბათუმის ერთ-ერთი მთავარი საკითხია, რა არის ამის კონკრეტული მიზეზი? რატომ ვერ მოიძებნა გარდა პრივატიზაციისა თუნდაც სხვა გადაწყვეტილებები? როგორ ხედავთ თქვენ ამ პროცესში გამოსვლას? მე მგონი ძალიან მარტივი პასუხი მაგაზე, იმიტომ რომ საქართველოს პოლიტიკური ელიტებს საერთოდ არ ანაღულებთ საქართველოს ბედი და მისი მოსახლეობის ბედი. ეს არის აი ინვესტორი, იქ ფული, წილი, აი ატკატებს რო ეძახიან, აოხ რაღაცა ის საკუთარივე გამოგონილი პრიმიტიული იდეოლოგიის თქვეობაში იმყოფებიან და არაფერი სხვა ინტერესი რეალურად არ ჩნდება. იმიტომ რომ საქართველოს პოლიტიკურ ელიტებს და დღეს საქართველოს ბედი იქ მარტო ნიკა მელიას ირგვლივ კი არ ხდება და ვინ რაღაცა გააყალბა თუ გააყალბა და ასე შემდეგ. მოდი ისიც ვთქვათ რომ 2020 წლის არჩევნების შედეგად უპრეცედენტოდ მაღალი რაოდენობა იყო ოპოზიციის შესული პარლამენტში. ანუ მე ვიძახი ვინც მოხვდა, არა? და თავარი ფრონტის გადატანა იმაზე, რომ აი ხა იქ ვინ უნდა შევიდეს და ვინ არ შევიდეს და
მოსახლეობა ასეულობით და ათასობით ადამიანი და ათეული ათასობით მოშიმშილე, ათეული ათასობით და ასეული ათასობით გაქცევის პირას ყოფი, იმიტომ რომ დაცარიელდება და დაცარიელების პროცესის ხელშეწყობა მიდის რეალურად ორივე მხრიდან, თავრობისგანაც და ოპოზიციის მხრიდანაც. და საერთოდ, აი დამისახელოს ვინმე ერთი დიდი სერიოზული საპარლამენტო პოლიტიკური ძალა, რომელსაც გაეპროტესტებინოს აი სიმახინჯე, რასაც თურნავას ხელით, აი ამ რაღაცა გაუგებრობის, აი ამ ისტორიული გაუგებრობის, ამ პიროვნების ბაზგულისხმობ ხელით, როდესაც ყველა დონეზე მეცნიერები იქნება, პოლიტიკური ანალიტიკოსები, პირველ რიგში მაინც მეცნიერებს გაუსვამ ხას, ენერგეტიკის სპეციალისტები, საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო სავალუტო ეკონომიკა, ყველა ამბობს, რომ ეს არის წამგებიანი, ყველა ამბობს, რომ ეს არის მავნებელი. ეს გამოიწვევს ენერგოპოლიტიკის გაუარესებას, ტარიფების გაძვირებას, მოსპობს ეკოსისტემას, მოსპობს ისტორიულ მემკვიდრეობას, საშინელ დღეში აგდებს მოსახლეობას. მოსახლეობა ხომ მათთვის ის არის რაღაცა ნახირივით, რომ ერთი საძოვრიდან მეორეზე გადარეკო. აი ამ დამოკიდებულებას ვხედავთ ქართული პოლიტიკური ელიტებისგან და მე ვიტყოდი, რომ არც ერთი არ იმსახურებს, არც დღევანდელი მთავრობა და არც მისი აი ეს საბჭოთა კავშირთან და იმებთან, ჩინგის ხანთან მეომარი ოპოზიცია არ იმსახურებს იმას, რომ იყვნენ ერქვათ მათ ჩაებაროთ ეს ქვეყანა, რომ მათ ერქვათ ამ ქვეყნის ხელისუფლება და ამ ქვეყნის მთავრობა. აი ამ ტრაგიკული რეალობის წინაშე ვდგავართ დღეს. იმიტომ რომ ბატონო გიორგი, პრობლემა არ არის, რომ ცუდი მთავრობა ყავს. თავარი პრობლემა დღეს ის გონი, რომ ოპოზიცია არ აკავს. ოპოზიცია, რომელიც საღათია ზრუნავს, რომელსაც სამშობლოს ინტერესები ექნება, საკუთარი ქვეყნის და მისი მოსახლეობის. და არა ის, რომ აი აქ ახალი ფულისაკეთებელი და საინვესტიციო და გასაყიდი ობიექტები მოძებნო. აი ამ რეალობის წინაშე ვდგავართ დღეს, რომ ერთსაც და მეორესაც ბოდიში და ფეხებზე კიდია ეს ქვეყანა და მისი მოსახლეობა. ბატონო გიორგი, ასევე რეალობა, რომლის წინაშეც მოქალაქეები ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებით დადნენ, იყო ის, რომ სამსახურის და შემოსავლის გარეშე დარჩნენ და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, მაგალითად გერმანიაში დასაქმების შესაძლებლობას. ჩვენ შეიძლება გავიხსენოთ კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილის განცხადება, როდესაც მან თქვა, რომ დასაქმების პერსპექტივა საზღვარგარეთ შესაძლოა უფრო მეტი და უფრო მრავალფეროვანი იყოს და სწორედ იქ უნდა ვეძიოთ დასაქმების შესაძლებლობას. შესაძლებლობებს, რა სახის სტრატეგიაა ეს ამგვარი განცხადება, ამგვარი დამოკიდებულება და სად არის გამოსავალი, საით უნდა ვეძიოთ გამოსავალს? ობიექტურობისთვის მოდით ისიც გავიხსენოთ, რომ ბიძინა ივანიშვილის ამ განცხადებას დავით ბაქრაძის განცხადება, იგივე შინაარსის განცხადება უსწრებდა წინ, რომ ჩვენ მოაგვარებთ საქმეს, რომ ქართველები გაუშვათ უცხოეთში ლეგალურად სამუშაოდ. ეხლა მოდით შევხედოთ, რა ლეგალურ სამუშაოზე არ ლაპარაკი. ეს არის სეზონური სამუშაო, აი თოხუნა, ბარვა და იმიდან მიწიდან მოჩიჩქნა კარტოფილი იქნება თუ რაღაცა ბოსტნეულის, ძალიან დამამცირებელი და დაბალანაზღაურებად, იმიტომ რომ გერმანელი არმიის ეგეთ დაბალანაზღაურებად და ეგეთ შავ სამუშაოზე და ამიტომ ჭირდებათ ჩვენარი ღატაკი ქვეყნებიდან და რა უნდა იყოს იქიდან გამომუშავებული ფული ისევ გადმორიცხონ საქართველოს, იმიტომ საქართველოს ეკონომიკის და ბიუჯეტის შევსება ძირითადად ხდება უცხოური გზავნილებით, იმიტომ რომ ეკონომიკა როგორც ასეთი ამ ქვეყანა გააჩნია, კაზინოები და ეს პარაზიტული წარმონაქმნები, რომლებიც უდიდეს ნაწილს წარმოადგენენ საქართველოს დღევანდელი საფინანსო ბრუნვის, მილიარდები რო ტრიალებს ამაში, ფაქტობრივად არავის არ ჭირდება გარდა იმ კერძო პირებს, რომლებიც ამითი ისქელებენ საკუთარ ჯიბეს და აი ასეთი ეს დაგვიმკვიდრეს, ეს რეალობა შეგვიქმნეს ზუსტად იმ ლობისტმა პოლიტიკოსებმა, აი კიდევ ვიმეორებ, ეს რაღაცა გაუგებრობა საქართველოს ეკონომიკის მინისტრი, სხვათა შორის არა უბრალოდ ქოცი, არამედ კახა ბენდუკიძის ყოფილი მოადგილე და მისი გაზრდილი კადრი, ანუ აი აქ ხედავთ უწყვეტობას, პოლიტიკურ თუ მენტალურ უწყვეტობას ერთსა და მეორე შორის. და მათი კერძო კონფლიქტის დონეზე როა რეალურად ყველაფერი დაყვანილი და ორივეს რეალურად ერთი ქვეყნისთვის დამღუპველი და მავნებლური პოლიტიკა აქვს და არაფერი სხვა არ აინტერესებს. აი ამ რეალობის წინაშე ვდგავართ. მათ ბიძინა ივანიშვილს, რა თქმა უნდა, ზედმეტ-პირთად ყავს 2 მილიონი გაჭირვებული ადამიანი და რაც უფრო დროზე მოიცილებს და გაყრის, რომ მერე იმათი გამოგზავნილი ფულები ისევ მათ ჯიბეებში გადანაწილდეს,
აი ამ ოლიგარქების. შევხედოთ მონაცემებს, შევხედოთ სტატისტიკას, შევხედოთ მათი ქონება ქვეყნის განადგურების, გაპარტახების, ვალუტის დევალვაციის, კატასტროფული ჰიპერინფლაცია, აი ყველაფერ ამ პირობებში მათი პირადი ქონება იზრდება. ანუ ვინ გამოდის დამნაშავე? შეთქმულებები საქართველოს წინააღმდეგ, რაღაცა მითოსური თუ ისა რა ქვია, გავრილობი თუ რაღაცა ჯანდაბები არა, რეალური მათი პასუხისგებლობა არის დღევანდელის და მათი წინამორბედისას. არ დაგვავიწყდეს, რომ დღევანდელი ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკა, ეს არის სიტყვა სიტყვით გაგრძელება წინა ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკა. ბატონ გიორგი, ჩვენ სამწუხაროდ ცოტა დაგვაქვს. ნაციონალურ მოძრაობამ შემოიღო ის სამარცხვინო 94 მუხლი საქართველოს კონსტიტუციის და ოცნებამ კბილებით დაიცვა. აი ამ ადამიანის კარიკატურამ, ვინც მაშინ ხელმძღვანელობდა ამ საკონსტიტუციო პროცესს, პირდაპირ თქვა, რომ თურმე ამ მუხს თუ ვინც შეეხება, ეს არის ბოლშევიზმი და აი ბოლშევიკები და ილია ჭავჭავაძე გავიხსენოთ, ესეთ მოკლე მეხსიერება ხო არა გვაქვს? ვის ინტერესებში არის ეს ისევ და ისევ, იმიტომ რომ მთელი კონსტიტუციიდან მოყოლებული კანონმდებლობით დამთავრებული ყველაფერი ემსახურება აი ამ ერთი მუჭა პარაზიტი ოლიგარქების ჯიბის გასქელებას და მათ პირად ინტერესებს.